ამ სისტემის მთავარი საყრდენი არის ინდივიდუალური მოსამართლე, რომელიც კონსტიტუციის თანახმად უნდა იყოს კეთილსინდისიერი და კომპეტენტური. დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე საქართველოში სხვადასხვა მიზეზთა გამო დამოუკიდებელი სასამართლოს შექმნა ვერ მოხერხდა. კლანი უნდა წავიდეს სახლში და საქართველოს პარლამენტმა თავი უნდა დაანებოს მოტყუებას მოქალაქეების, რა ეხლა დაჯდებიან კანონში ორ მუხტს ჩასწორებენ და ყველაფერი რიგზე იქნება. პარლამენტის დიდი მონაწილეობით, სხვათა შორის, შეიქმნა ეს კრიზისი სასამართლო სისტემაში და ახლა მაინც ისინი ვალდებული არიან, რომ ისეთი ზომები გაატარონ, რომელიც ამ რეალურ კრიზისს გადაჭრის. Те люди, которые сейчас работают в суде, в судах Грузии, из этих людей ничего не получится. Никакая реформа им не поможет. Надо эту систему разобрать по частям и потом построить новую. И новую систему надо построить в двух направлениях. Первое, это надо систему открыть и допустить там новых людей. И вторая, система должна быть основана на конкуренции, репутации людей. У этих людей, которые сейчас на данный момент в системе работают, у них нет репутации. И невозможно построить нормальную судебную систему на людях, у которых нет никакой репутации. Ам ციხესიმაგრის დაუჯობესება.